საკუთარი ხალხის ინტერესი და აღება პირველში. ამის ნაცვლად ის პოლიციური ძალით ძალადობს ამ ხალხს და არ ბერს ამ ხალხს. და ამის ნაცვლად ის ატარებს კერძო უცხოური კაპიტალის და კერძო კომპანიების ინტერესს. რა შეგჭირდება თქვენ ამდენ წყალსაცავები? სამი ესი გაყოფილებ და საქართველოს დიდ მრეწველობის მრეწველობას თავის დროზე და სამი ჰესიდან მით უმეტეს როცა მრეწველობა არ არსებობს თითქმის საქართველოში რა საჭირო ამდენი ჰესები მე გახლავართ 2008 წლის ომის მონაწილე და მინდა გითხრათ ის რომ ჩემი თანამებრძოლები ჩემი ძმები რომლებიც იქ იბრძოდნენ სისხლით დაღვარეს და საკუთარი სიცოცხლე ამ ქვეყანას შეწირეს იმისთვის არ დახოცილან რომ დღეს დადიოდურნავამ ეს ქვეყანა ფულზე გაყიდოს.